თქვენ დაჯარიმდით პირბადის გამოუყენებლობისთვის ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსის მიხედვით 20-ლარიანი საჯარიმო ქვითარი გადმოგეცემათ, ასევე გადმოგცემთ პირბადეს და გთხოვთ გამოიყენოთ პირბადე დაჯარიმო პირბადის გამოუყენებლობისთვის ღია სივრცეში, გადმოგეცემათ 20-ლარიანი საჯარიმო ქვითარი, ასევე გადმოგცემთ პირბადეს და თქვენა იქნება რომ შემდეგში გამოიყენოთ პირბადეს. კარგად სამდებოდეთ, ნახოთ. თქვენ დაარღვიეთ იზოლაციისა და каранტინის წესები, რის გამოც დაჯარიმდით 2000 ლარით. თქვენ დაარღვეთ საქართველოს მთავრობის მიერ დადგენილი შეზღუდვა, რის გამოც დაგეკისრათ ადმინისტრაციული ჯარიმა 2000 ლარის ოდენობით. თქვენ დაჯარიმებული ხართ საქართველოს მთავრობის დადგენილების საფუძველზე 2000 ლარით. ჯარიმის გადასახდელად გაქვთ 30 დღე.